წარმოგიდგენ სინთეზურ არცაღამოს ორ განყოფილებად. პირველ განყოფილებაში მარიტა ჟორჟოლიანი, გიორგი ბუნდოვანი, რევას კახიძე. პოეზია. მეორე განყოფილებაში მულტიმედია არტჯგუფის სტიგმატი, რამდენიმე მინი არტ ფილმის კინოპოეზია და დამოუკიდებელი არტისტის ნინო ლომაძის მინი ფილმები. მთელ საღამოს პოეზიას გულისხმობ, მუსიკალურად გააფორმეს მუსიკოსი შალვა გალატონი. Добиса ისმის მეგული კარგად. მე მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ ეს საღამო დაგეგმილი იყო 21 იანვარს და ანონსებული იყო და სამწუხაროდ ვერ ჩავატარეთ, იმიტომ რომ ზუსტად 21 იანვარს დამეღუპა мама. ანუ მოვდიოდი აქ უკვე თელია რაც საჭირო იყო ამ ნივთებით და გზაში დამირეკეს, რომ мама დაიღუპა და რა ბუნებრივია საღამო გადაიდო. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ცოტა გადაგვეტანა და დღეს შეგაწუხეთ ისევ. უღრმესი მადლობა ყველას, ვინც მობრძანდით ამნაირ ყინვაში, ამნაირ გაუსაძლის პირობებში. პატარა მადლობას ვიტყვი აუცილებლად, იმიტომ რომ ეს სივრცე ასე უსასყიდლოდ კეთილინებით დაგვითმო წინააღმდეგობის მოძრაობამ. დიდი მადლობა მის ხელმძღვანელს ბატონ დავით თარხანმოურავს და ეროვნული ერთობის ცენტრს ბატონ გოდერძი ოთარაშვილს. ბოდიში რომ წავიკითხე, იმიტომ რომ სახელები არ მომახსოვრდება ხოლმე. კარგად. რა თქმა უნდა, მაგ დიდი მადლობა ამ საშუალებისთვის, ამ არაჩვეულებრივ დარბაზში, რომ მოგცეს საღამოს ჩატარების საშუალება. მე არ შემიძლია რომ არ ავთქვა ერთი რამ, შეიძლება ცოტა ძიმე მოსასმენი იყოს, მაგრამ ისე მოხდა რაღაცნაირად, რომ ეს წელიწადი დაიწყო საკმაოდ ძიმეთ, აი რა ვიცი, აი мама გარდამეცვალა და იმის მერე და იქამდეც სულ მესმის რომ ვიღაცა დაიღუპა, ვიღაცის პანაშვიძე ვარ მისასვლელი, ვიღაცის გასვენებაში ან ვიღაცა რეანიმაციაშია და სულ ეს ცუდი ინფორმაცია მოდის, ძიმეთ დაიწყო ეს 2012 წელი და ვინც მოდიოდა სხვადასხვის მამაჩების პანაშვიძე, ყველა მეუბნეოდა, ხო, ყველა მეუბნეოდა, რომ აი საიდანაც პანაშვიდიდან მოდივარ, გასვენებიდან მოდივარ. მოკლედ, არ ვიცი ეს 2012 მართლა რაღაც ცუდ ამბებთან არ იყოს დაკავშირებული ღმერთ ბარაკრას, მაგრამ მე ხლეს რატო ვთქვი? ეს იმიტომ ვთქვი, რომ დღევანდელი საღამო მე მინდა რომ რაღაცნაირად შინაგანად მიუძღვნა ყველა გარდაცვლილ ადამიანს, ვინც წელს გარდაიცვალა მამაჩემის თამადობით, რა თქმა უნდა. და ცოტა ცვლილებები შევიტანეთ დღევანდელ საღამოში და დაუმატე მე მამაჩემის ლექსები, რომლებსაც წარმოგიდგენთ. мама წერდა არაჩვეულებრივ ლექსებს, გარდა მაგისა იყო ჭედური ხელოვნების ოსტატი და Facebook-ში ალბათ ვიღაცებმა უკვე ნახეთ მისი ალბომი ნამუშევრების, ლექსებს ნახავდით თავისთავად, სხვადია მიდევს, ვიდეოც მიდევს და მე ძალიან მინდა რომ ეს საღამო რაღაცნაირად შინაგანად ეძღვნებოდეს აი ამ ადამიანებს, ვინც ჩვენთვის ყველასთვის იყო ძალიან ძვირფასი და იმედი ვიქონიოთ რომ ამ ყინვების გადავლასთან ერთად ეს მძიმე პერიოდი გადაივლის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და მე მინდა რომ რა თქმა უნდა პირველად ანდილოსანს, ანუ მარიკას დაუთმო მიკროფონი და მარიკა წარმოგვიდგენს ლექსებს. ყველას მოგესალმებით. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ამინა ხალხმა მოეყარა თავი და ესეც პოეზიის საღამოზე მეც მიწევს ჩემი შემოქმედების წარმოდგენა. ასევე ჩვენ წარმოგვიდგენთ ჩვენს ფილმებს, სადაც ასევე ჩემი შემოქმედება გამოჩნდება. და რა ვიცი, რამოდენიმე ადამიანი იცნობს ალბათ ჩემს ლექსებს, მაგრამ არიან ბევრი, რომელიც ესე ცოცხლად წაკითხულს ჩემს ლექსებს, ჩემს შემოქმედებას არ იცნობენ და კარგია რომ მომეც სამი საშუალება რომ წარმოგიდგინოთ ჩემი ლექსები. ერთი ძველი ლექსი და დავიწყებ და მე ახლებზე გადავა.
მოლოდინი ნინო კანტონ შულიანი თვალები და გაყინული თვალები შულიანი გამოქვედა დაგეგული ბალები სემიამიდას პირამიდასაც საკუთრის წვერი და გაუპარსავი წვერი ტანჯავს კიდე დავაცხოთ კუბიკს ამ საფრის კიდეს ამზან კიდია კაბავის გრძელი ხამანსკის წვერი გამხმარის წვერი ფერი და ტანიც შენი ფერია ფერფლად გადამწვარო თახებს თავს სამშობიარო დასკვიდი დარგის ხალიდან ქალში სამშაბათობით იგუძებს ჩემში ტანში შურია შკვილი ხმების და გარგულია ქალაქში როგორც უმწეო ხმებში თითებში ხმებში და თითო ღერში ხელავსება ბლანტი სითბო ფერება და მოფერება და გაჩერება ტანჯავს შურია თვალებში შეშიმე ისე ვიწვი წვავ ლექსებს ფიქრში შენი სამყაროს უმწეო შიში ნაბიჯით იარ ხმა ისმის როგორც გრუხუნი ძველი მიტოვებული ქალაქის ნელი ნელდება მოცხა ჩამოწოვილი რძე ცეცხლზე იწვის ახალი შობა დედამ რომ შობა და მოდის შობა ქარში დაკვილი ხეთაგანძისგან განცალკევება შენთან არმიდა და მეშინია განმარტოვება მშურს შურიანი გაფართოვება გონების ჩუმი სუსტი აღწნება გაორკეცება და მარცხება ხმაურიანი გზების გაკვლევა და ახალ შობის ახლად დასწრება და დაბადება კარტენდა მოწყალი მიზეზებისაგან გადამჩნარი თვალები ერთებისაგან ძირალი შავი აღწერები მე რომ გემოგლობის მიმატებენ სწორედ იმით წუხე გახუნებული სიმამაცე იმ დროში დაყვილყავილებთან ერთად გაეხახუნა შემოდგომას მოდმო ვერ გოპატიებს დამთრებულ ქებს და ჩვენ კვლავ მოწყვით მათ არმოდებული უკუნეთიდან წელავს ცხოვლებს აფეჭირეს ინებით რომლებიც ქუშით სკოლის მერხებზე მიწებებული დაგვრჩა ჩამორჩენილი წერვები კი იგივე შემოდგომაზე ახალ ჩვილებს გვიგდებენ ზეწრით ზეთ წივის გაუპარსავი სიყვარული და ეძიებს გამასტულ თვალებს შავადობლებს რომ გვაგონებენ ისევ და არის შიშიშვილი ამ ხეების და შეფოთილი გწნობა შეშფოთებული აივნების მოგონება წარსულის და მონატრება სხვა იმედის მე რომ გემოგდები მომემატოს სწორედ ისეთის აწეული ბარიშები და გადავარდილი ზუბულები ღამის ბულბულები ჩამოძონძილი თვალები ქალებდაფრილი ველური ზოოლოგია და ზოოპარკი როგორც პარკი ხმები აივნებსა სულ მიყვარხარ მიყვარს ნაბარული შენი ქუჩებიდან მიყვარ და მიყვარხარ სულ პარკი კარკი კარკი უკუ დაბლეზე გამალობანას ეთამაშებოდი სულ შეხუთული პოეზია გადამაძვრე სულ ბულბულების გადამაძვრე მიყვარ შენი სლა დაცვენილი თმა უკარდაგდებული ჩამომიჩი მორჩი ხეტიას მორჩი ხეებაში მოგობავს და ყვეტავს მეიდანს ერთიანს მოედანზე კი უამრავი ხალხი შეკრებილა და გადაშენი საცოლები გადაფურჩმილ ყვავილებს ემსგავსებიან ცარიელები შიში კანკალი და თრთოლა ორთა ბრძოლა გაძღოლა წინ აწეთილ ქუჩებში დალაგება სახლების ასევე სახეების დომინოსავი ცარიელი ხელები და გულები, სისხლიანი თავმოჭრილი ხეები და ფულები, უღარიბესი სიკეთე, როგორც ცარიელი სითეთრე თეფშის. შილვა შენში, შიში კანკალი და თრთოლა, მერე ფრთხილი გადადგომა სახლების და ახალი კომბინაციის მოწონება, ისევე როგორც მოწოდება დედაზე ჩვილის და მოწოდება ჩილის, არის გაგაზელი თითები ხელის და გზები ჩვენი, ჩაწოლილი, გრძელი, დნები როგორც თოვლის გაგვა და დედა მიწა წვავს სახლებს, როგორც სასახლეებს შემწვარი ამოდი. შეჭრილი წანწერები და შემოხედვა ნაწარმები, დაჭმუჭმული მაგიდა და დასერილი სერიალი და უსრულებელი სიმღერის. მიმღერის მოგიმარი პირდა ღია ხელმისაწვდომი ვერსია და ეწერა სიას ქვეშ, კიდევ ქვეშ და უცებ მოდის სიტყვა, თერაპია, მერე სიცხე, ხამბე, სამწი შუქი, კანკალი და ცეკვა, კანკანი. კანი მაქვს ნაცომი ნამცხვარივით გადმოკიდებული და გამშვალი ქუჩები შენი ახალი მენიუა. რამპარა, რამპარა, რამპა გადდა და რამპა ჩაქრა და სიცხე გაქრა და კანი ჩამძურა და ჩემი სხეულის 20 კილოგრამი დავკარგე უცებ. ახალი მენიუ უნდა შევადგინო. რამპარა, პარასკევს, მერე რობიზონი გამახმდება და ინტერეს ნაპოვნი ხარ და თავიდან დაიწყება სერიალი და ყალი დაწვას რობიზონის ხანს და ისევ თავიდან მიმდინება ამის წაკითხვა. ნაცომი ნამცხვარივით.
დაეწერა სიახლე. Ახლოს მდგომმა გვერდებიდან წამოსულმა ფურცლებმა ახალი ფრაზები მოითხოვეს ზეიმით. სხიმმა დააკერა ფარდას მოაჯირი და კიდევ შეუცვალა სტრიქონს კიდე. კიდევ კიდია სურნელი ჩამიჩნდა ჩამიჩნული ისმის მახლობელი მხრიდან. ფითების თამაშით დაეწერა ნოტები და დაიწერა პიანო დაბალი ხმით, პინოკიოს ხის ხარისხით. ხარბად გამოწოვეთ კლავიშები კმარა ილუზია დავიშლებით, დამხოვა დასრულდა და მხაზდოლთა ფანქრები გავცვალეთ წითელ ფერთან და დავასრულეთ. მერე ასრულდა კიდევ ერთი ასროლილი ლომის ზეიმი და მომკლა დამოკლებულმა კაპის ილუზიამ და ილუზიონი მომენატრება YouTube-ზე გავისიარე მიუზიკა მიუზიკლის. ისევ პინოკიო გამახსენდა, ისევ პიანინოს წაკითხვა მომინდა და ისევ ვერ ვიმოვნე გასასწორი და ისევ ჩაიარა სიტყვა მსველი ენიდან. ღამე ხელი რეული ამოვიღე და თხელი საბანი ჩავიხვიე. ესე იგი მე მინდა ორი სიტყვა თქვა მარიკაზე. რაღაც მიკერძოებად არავინ არ ჩამომართვა, ასე ახლა მეუღლეზე ვლაპარაკობ და რაღაცა, მაგრამ პოეტები ჩემ მსხედვაში იყოფიან ორ კატეგორიად. წაკითხვადი პოეტები და მოსმენადი პოეტები. აი მარიკა არის ესეთი პოეტი, რომელიც უნდა მოუსმინო. რომ აიღო მისი ლექსები და წაიკითხო, შეიძლება ვერ გაიგო ან არ მოვიდეს ესე შეთა. აუცილებლად ავტორმა უნდა წაიკითხოს. არის პოეტები, რომელსაც უბრალოდ კითხულობ და სულაც არ არის საჭირო რომ ავტორმა წაიკითხოს. აი ესე ყოფ მე პოეტებს. ეხლა რაც შეეხება აი ამ წიგნს უბრალოდ გაჩვენებთ. ეს წიგნი 2004 წელს გამოსცა კავკასიურმა სახლმა, სამწუხაროდ სულ ერთი თუ ორი წელი დამჭა. ეს არის ჩემი და მარიკას ერთობლივი კრებული, ათვლის წერტილი, უბრალოდ წამოვიღე სიმბოლურად რომ გაჩვენოთ. და გაფორმებული არის ცნობილი ქართველი მხატვრის ოლეგ ტიმიშენკოს ნახატებით. და ძალიან სიმბოლური რაღაც მოხდა, რომ როდესაც ეს წიგნი გამოვიტანეთ სტამბიდან, ზუსტად ის დღე იყო ჩვენი ქორწილის დღე და რაღაც სიმბოლურად მოხდა ქორწილში ამ წიგნის პრეზენტაცია, ესე დაემთხვა. აი ეს კრებული გვაქვს ერთად გამოცემული. ეხლა რაც შეეხება შემდეგ ავტორს. შემდეგი ავტორი იქნება მამა ჩემი, პოეტი რევაზ კახიძე. მე თუ რამე ცხია დღეს ხელოვნებაში, თუ რამე ვიცი ძალიან მოკრძალებულად ვიტყვი რამე გამეგება ამ სფეროში, ზოგადად ხელოვნებაში და განსაკუთრებით ლიტერატურაში, ეს რა თქმა უნდა მამა ჩემის დამსახურებაა. და ერთადერთი წიგნი ჰქონდა გამოცემული 92 წელს, მერანმა დასტამბა ეს წიგნი დაუვიწყარი ყვავილები, სხვათაშორის ეს სათაური თვითონ არ უნდოდა, მაგრამ მაშინ ესე არჩევდნენ ხოლმე რედაქციები, თვითონ არჩევდნენ ხოლმე სათაურს, რა ციტატებს იღებდნენ კრებულებიდან. და აი ახლა გარდაიცვალა 21 იანვარს და დატოვა დიდი მასალა, ერთი სული ჰქონდა რომ წიგნი გაეკეთებინა და უკვე აკრეფილი ფაქტურად წიგნი გამზადებული თავისივე წინასიტყვაობით დატოვა. და ახლა მე და ქალბატონი დალია კესრება, მამაჩემის მეგობარი, ვცდილობთ რომ ეს მოვიყვანოთ კონდიციაში და იქნებ როგორმე ეს წიგნი გამოვცეთ, იმიტომ რომ მისი უკანასკნელი სურვილი იყო რომ წიგნს ენახა დღეშუქი. აი ძალიან უნდოდა მას ეს ამბავი და მე გადავწყვიტე რომ დღეს მისი შემოქმედების რაღაცა ნაწილი გაგაცნოთ. ეს რა თქმა უნდა შეიძლება ვერ ჩაჯდეს თანამედროვე ქართული აი ესეთი ავანგარდული ან ეპატაჟური პოეზიის რაღაცა ფარგლებში და ცოტა იყოს შეიძლება მოძველებული, მაგრამ შევაფასოთ ეს როგორც უბრალოდ პოეზია და ნუ არ დავყოფთ რაღაც კატეგორიებად, იმიტომ რომ მაინც 75 წლის კაცი იყო მამა და აი როგორც ხედავდა სამყაროს და რანაირადაც აზროვნებდა, სხვათაშორის ძალიან ღრმა აზროვნების ადამიანი იყო. აი დაინახავთ ამ ლექსებიდან ელემენტარულად რა. დავჯდები. დესპანი. მე საფლავე, მე ვერ მაკრთობს, წერაქვი და ბარი შენი. ეგ ქმედება მხოლოდ მართობს, აღასრულე განაჩენი. შენ გონია ცხედარი ვარ, კუბოში ვარ გაშოტილი. გაგიქარწყლებ გულის გულსატკივარს, რომ არ დარჩე დაშოკილი. ნურვის უხმო, არ მჭირდება გოდება და ცრემთა ღვარი. რატომ ვკვირობ? ასე ხდება, თუ არ არის არ მკვდარი, შენ არ გესმის სულთახმები, უკვდავების მძლავრი დენთი, დიდი ღმერთის ნაკურთხები წმინდა მადლით დანაღვენთი, რისთვის თხრიდი ორმოს კარციებს, ვერ გაუგე ალბათ უფალს, შემოქმედი არვის არქმნის საკლავად და დასაღუპად. რა ტყუილად დაგიღლია ამ შრომაში მკლავი, ძვლები,
სასაფლაო არქივია მარმარილოს წარწერების. მე რა რომ ლურს მახუფებს, რომ გავლიეთ ვადა სრული, ჩემი სული შვილში სუფევს, უდრტვინველად გადასული. ასე იყო, ასე არის, ეს იქნება მომავალში. სულს ვერადროს დაატყვევებ ცუდისოფლის მძიმე ვალში, რისთვის წვალობ თვითონ ნახავ. ასე იყო ყველა დროში. სულს ვერავინ ვერ დამარხავს, ვერც ხის ხუთში, ვერც ორმოში. ჩემო კარგო შეითვისე, შენ გაწმილებს კლავაც ალღო. მე ათასეთ მოვალ ისევ ათასჯერაც რომ დამკარგო, სული გვიდგას სანეტარო, ჩვენ სარგებლობთ ღმერთის ნდობით. თუ არსებობს ეს სამყარო მხოლოდ ჩვენი არსებობით, ვერ ჩამახშობს მური ბინდის, ვით რაინდი ღვთიურ ცნების, ვარ დესპანი სულიწმიდის და ვაზირი აზროვნების. მე იესოს გულით თბები, მეც მარგუნეს არსი მისი. არასოდეს აღსრულდები, რადგან თვით ვარ დასაწყისი. მე რამდენად მასაფლავებ, ხომ ხედავ რომ მაღალ ნებით მე მოვარღვევ კლდეთა ზვავებს, კვლავ და ისევ გეცხადები, დაიხსო მე ნათელ ციდან უწყვეტობის მტკიცე ღვედით. მე არ გახლავარ ადამიდან თვით შენამდე რომ მოვედი, ხოდა ძმაო არ გეწყინოს ეგ ხელობა სიხარბეა. მოდი ერთად გავიცინოთ ხელს რაც გვიშლის სიყალბეა, ჩემი სახლი, ჩემი სორო, ჩემი ტანი დასაფლავი, ყველა ერთად მოვისროლოთ თურამეა დასაფლავი. უკუდავი ხარ მესაფლავე, ღმერთისა და კაცის შვილი, არემონო სევდის შვავებს, ცხონებისთვის გაჩენილი, მოვიგნიოთ ერთად მკლავი ამ ცხონების მლაშე ზღვაში, ვათამაშოთ ბედის ნავი ლაჟვარდების კამარაში, თორემ დაღლაც ძილს და სიკვდილს ვერიგუებს ჯური ჩვენი. ასეთია ჩვენი სისხლის საუკუნო განაჩენი. ავტოპორტრეტი. მე არ ყოლია დედა ან მამა, გავჩდი უბრალოდ ღმერთის გონიდან. ვირტუალური ზე ჰოლოგრამა ჩემს დამფრთხალ ფიქრებს წყნარად წონიდან. სატანის ბინძურ შიგანში ნაშობს, ვიღაცა ჩემს სულს ვერცხში უცვლიდა და მე ვტოვებდი სამყაროს საშოს, ვით ბავში ჩნდება დედის მუცლიდან. ვიბადებოდი უმიზნოდ მახსოვს, ვიღუპებოდი მიზნებიანად, დაწრფელ სინანულს კაეშნით ნაქსოვს, მაინც მითვლიდა ბედი გვიანად. ჩემი პროფილი, ჩემი ამფასი ალბათ უფლისგან ნამათხოვრია, თორემ რას უნახავ სარკის დაფაში, თუ ქვეყანაზე არ ვიცხოვრია. სინანული ხომ ჩვენთან არ გვდება, ის არის მხოლოდ სევდის სანავე. დიდი ზრახვები ღმერთთან თანხმდება, მე კი ბილიკი გავისადავე. არ ვინ მიწევდა სიბრძნის რეცეპტ, მიწევდა სიბრძნის რეცეპტებს, ეხლაც არ არის ალბათ გვიან და უდიადეს აზრს ღმერთთან ვეძებდე, უმნიშვნელოს კი ადამიანთან. მე რომ ხიბლა და ზეცის კიდეა დასიბრცეებში განავარდება, ლამაზი მოჩანს ხშირად იდეა, სიმახინჯად კი დასამარდება, სიცოცხლე მუდამ სულის დენთია, სიკვდილში ველტვი მხოლოდ სიშორეს. მათ გამო სიტყვა თავად ღმერთია, სიკვდილით ვეღარ ჩამოიშორებ, წინარმართული ფიქრის მთებია, ზეთშესეული ეჩვთა ჩრჩილებით, აქ რეალურად იღუპებიან რეალობაში ჩარჩენილები. გამორბოდი და გავდი ფეთიანს, ჭირდა კაცობის ჩემი პროექტი, ჰქონდა კაცობის ჩემი პროექტი. ეჰ, რაღაც ვიზამ, თუ ესეთია ქართველისა და ბედი პოეტის, სადაც სამანი ასე ახლოა, სადაც სულს გთხოვენ ხორცის სარჩენად. კაცად გაჩენა საამაყოა, მაგრამ ძნელია კაცად დარჩენა. არავინ მელის ბოლო ჭიშკარში, ისევ ღია ქრები უჩუმრად. შეიცადეო საით იჩქარი, ერთხელაც არვინ ჩამიჩურჩულა, თითქოს ადრეა თვალთა დავსება. გიმზე და მწუხრო ხარფერ პორტრეტს, რით გაგახარო ჩემო არსებაო, რით დაგიმშვენო ავტოპორტრეტი. ცოცხალი თავით არ უნებდები ბუნებას და სათვალეებს არ ვიკეთებო, თუმცა ექიმა გაუმიწერა ორი წლის წინ. და მაგრამ მერხევა როცა ვკითხულობ, აი ხაც მერხევა და შეიძლება ვეღარ წავიკითხო და მე მარიკას ვთხოვო რა. ამის სიაზე მომივიდა როკ კლუბში ეგეთი რაღაცა. იქი სული განათებაა, მაგრამ პირდაპირ მის გვეშმინდება პროჟექტორის გუშინ ვეღარ ფაქტორ ვეღარ წავიკითხებ ეგ ისე. ვარ მინდა რა ახლა ბებრად გამოვიყურებ. იდეა. ღმერთი მე არ მგავს, ბალატობს მგონი, იგივეობის პელეგატორი, ყოვლის
Судомели, арсебобс гони, расац арангаус ქვეყნად ავტორი, ჩვენი ფიქრებით მერტის რაობის მტკიცებულობის მხოლოდ ტონია. Ამ სოფლად ხოფნის არარაობის ხლებია შიში და აგონია, მარადისობას და ძლიერებას ყოვლის შემძლეთან ნირი აცვია, რადგან უმაღლეს გონიერებას ამკობს ღვთიური ინფორმაცია. სიბზე და ცოდნა მომაკვდავ კაცთა, მოგჩვენებია აზრის სინდისა, ტკივილისა და სიამის განცდა, მადლია მხოლოდ სული წმინდისა. მე არ ვფნი იმას, რაც თავად მოდის, ავაგე მხოლოდ ღმერთის ტაძარი, გადავაგორე უძრავი ლოდი, მაგრამ იდეა ვეღარ დავწარ. გვეშველება? გული ტკივა, გული ტკივა, ზეცა თავზე მექცევა, სინამონის წრემლი მცუა, თვინში სისხლი მექცევა, ვის შემჩილო, ვის გავანდო ჩემი ნატურა შიშველი, ცივკერაზე ნამუს ვადნობ, ნუ თუ ვერ ვინიშველის, შევაპარე პოლიტიკოს სანუყვარი ფიქრები, სთქვა, თუ დამსვავ სათავეში შენს ნაშველი იქნები, ეგიმს კითხე გულათებით, რა ქვეყნის წამალი, სხვას კითხეო შემაგება სიტყვის ფარი ფთამალი, კითხავმა მთლად მომინდობა, სამოთხეში შეყვანა, დაითმინე სულ მალეო აყალდება ქვეყანა, სინდის კითხე ამიხსენი, რა შევწოდე ასეთი, პოლიტიკას მე არ მართავ, წაიკითხე გაზეთი, უცხოელს რომ შევავედრე მშობლიური მზეხანა, თქვენზე მძიმე დღეშია ბევრი ქვეყანა, ბრძენს ვევედრე რომ აეხსნა. დაგვადგება საშველი, ასე მითხრა, შენ ვეხარო დამღუპველიც მაშველიც, რა მიშველის მეუფლება, აზრი გულშემზარავი, არსოდნია, არსოდნია, არსოდნია არავის, ჯარისკაც თუ ეკონომისტ, ბრძენს, იურისტ, პატრიოტს, არავის არ შეძლებია ქვეყნის თვირთი ათრიოს, წმენითა და გაკვირვებით შემომცგერის უფალი, შენ დიდ სულში ჩაიხედე, ხომ ხარ თავის უფალი, ვინც თავის თავს დაემიწყებს მუდამ სხვას ემონება, სახვეწარი არ გაქვს ხვერთან, ხომ გიბოძე გონება. ისევ განმეორდები, თვალზე ცრემლთა ნამიდან ჩდება დიდი ზრახვები, მოვა წმინდა წამი და ქვეყნად ჩაისახები, სიცოცხლეა ძნელი და ოცნებათა დინება, სიკვდილს არც კი ელი და ისე ჩაგეძინება, ღმერთმა ასე ინება, მოგცა გრძელი ვადები, მოგცა აღორძინება, ისევ დაიბადები. ეს განგება მინება, საოცრების თავდება, შენი წარმოჩინება, არიდარდო შევნდე, შენსავს გულში ნადები, დღეს გაქრობას ეურჩე, ხვალ კვლავ დაიბადები, ჩნდება დიდი ბალა და უკვდავების თავდები, მოვა შობის ძალა და ისევ დაიბადები, ან სიკვდილი რა არის, სულის ვერ დამიწება, მოვა დილის საარი, კვლავაც გაგეღვიძება, ისევ მოხვალ ბაღნარში, სხვა გეკნება სახელი, დაგეწევა ავდარში, უკვდავების მზრახველი, სიცრუეა სიკვდილი, ღმერთმა ასე ინება, ასე ტკივილ სიცივით მხოლოდ ჩაგეძინება, ალბათ რაღაც გებადა, ან რაღაცას გაგუნებს, მოვა საოცრება და კვლავ შეგიხსნის საგუნეს, ალბათ რაღაც გებადა, საიდუმლო იციდა, მოვა უკვდავება და კვლავ აღდგები მიწიდან, კვლავ აღდგები ფიციდან, განამარად შორდები, კვლავ აღდგები ვიციდან, ისევ განმეორდები. როცა დაიღლებით მითხარით რა? ბოჩო, რა მოთმინებით, ნდომით, ხალისით, კუნტრუშით მისდევს ბოჩო ლაყასებს? ასა დაგიდებს დანას ალესინს, არა დაგიდებს დანას ალესინს, სასაკლაოს და პრიალა ნაჯახს, შეჩერდენ ცხოველს სიცოცხლე უდუხს. მოხუც ყასავს კი ექიმის ტანჯავს, უფლიან შუბლზე იხოცავს ქურთუხს, ფიქრები მისი იწყებენ ჩანჩალს, სიცოცხლემ უკვე დაკარგა წონა, სიკვდილის კუმსა განან მარტონი, აქ რომელია ნეტავი მონა, ან ბედნიერი მისი პატრონი, აქ ხომ სიკვდილი ადრეა მუდამ, ქუხს დაბადების მჭრელი ფრაზები, ცოდვათა ტვირთი ატარა უნდა, როგორც სიცოცხლის მეტასტაზები. თეთრი ყანჩები, ვით
ძე ადამის გულაღმა უკუდები, ზერას მიბლანდავს ხრუბლის არჩები. ცისკიდურიდან ნივლივა ფრთებით მეთხოვებიან თეთრი ყანჩები. სასაჩერდება ბუდარი, თვალი და კითხვის ნიშნად გაწვდილი ხელი, თითქოს ცხოვრობდი, რა იქნა ლვალი. ანსა დაითქა დღებუშინდები, სინათლემ როგორც ხუთღეო დილა, დაკარგა დიდი ოცნების ფერი, სიცოცხლე სული სამეფო ვილა, ძვირფასო ლედის სიმღერას მღერის, უხეშად ტლანკად გულში აბოტებს წუთის სიკვდილის მკაცრი და ქუში და თვალწინ მიფენს სულ ყალბ ნაფოტებს, რაც ჭეშმარიტი მეგონა ქუში, ეს არჩევანი სასჯელად კმარა, რომ გამიტოშოს ფიქრი ქვასავით. აქ დენთის კასრზე ძილი თუ მარად, იქ არყოფილაში ჩუმი სავსავი, უაზრობა წყევა და ქნესა, წყევლა და ქნესა გაუტანები სოფლის გინება და უთხეურად შობილი დღესაც ამოლდებთვის დროის დინებას, ვერ უძღებს დარტყმას ხოფლის მდემლი და ქრება სიცოცხლის ლანხთა პიესა და სინამდვილის დიდი ცრემლიდან მოჩანს სამყარო უნოტლესა. ხო, ალბათ მე მამაჩემისგან გამეფეთა ცოტა ეს პესიმისტური განწყობები, მამას ლექსებშიც იყო ეს, მაგრამ რამიც მე ზოგადად მიმაჩნია, რომ პოეზია ტკივილის გარეშე არ არსებობს. პოეტს თუ არს ტკივა, ანუ პოეტს ვადარებ ხოლმე ჭეშმარიტ პოეტს, მშობიარე ქალს. ანუ ყოველი ლექსი უნდა ჭინთვებით ჩდებოდეს და ტკივილებით, თუ ჭეშმარიტი პოეტი ხარ. თუ ეს არ ტკივა და კონვეირს აწარმოებ, ეგ უკვე პოეზია არაა. ყოველ ლექსს უნდა იყოს შვილივით, წვალებით დამატებული. მე ესე ვგრძნობ და მამაც ესე გრძნობ. ერედის შენ ღვთის გლახა და გიჟი გიწოდეს და ამით თითქოს მოგჭრეს მარჯვენა, რომ უარყოფდი თავად სიცოცხლეს იმანგელოზის გადასარჩენა. ფერუმარილით სახე მოსვლილნი ლექსთა ბირჟაზე იდგნენ ბოზები და პოეზიის მუსიკორსულნი კიროდნენ ნაზიანი როზები. საწყისი მუდამ სამია სრული, ვინც მოგავლინა შენი კუნესამე, არც ჩვენ ვარ დოდენ ხორცი და სული, თან გდევს დიადი რაღაც მესამე. აი ეს ლექსი, პატარა ლექსია, რომელიც აი ამ კრებულში იყო შეტანილი ერთი კუპლეტის სახით, მხოლოდ ერთი კუპლეტის სახით, და მერე აღმოვაჩინე, როცა მამას ჩანაწერებს მივაკვლიეთ გარდაცვალების მერე, რომ მას ეს ლექსი გაუზრდია ცოტათი და ის ერთი კუპლეტი ბოლოში არის მოქცეული. თუმცა ის ერთი კუპლეტიც ძალიან მაგარია, მაგრამ მე ახლა წავიკითხავ მთლიანობაში და ბოლო კუპლეტს მიაქციეთ ყურადღება. მეტაი, რა და დამბადე ქარიშხლა, ტერს და ვატეხდი რისხვასა, შენ მკერდი და მწაგლეჯილს, არ გავატანდი მისხალსაც, კლდედრად არ მქმენი პიტალოდ, გულხვად და შეუგნებლადა, კბილს დავაცვეთდი უწმინდოდ, შემოსეულებს გლებადა, ან მეხის ძალა მოგეცა, როგცეულიყავ ქუხილად, თავგასულ გალაღებულთა ხის შემოცვლილი წუხილად, ეხლა რა ჭირი მოგჭამო, რით შეგეშველო მშობელსა, რით ვეგულადო დროჟამსა, ყოველთა დამამხობელსა, ჩემი ჯახირით მიწისპირს, კვალიც არ შერჩა მცირედ, ნეტარი ცრემლად გეშობე, თვალს მაინც აუტირებ. აი ეს ბოლო კომპლექტი იყო, ცალკე ამოდამით და თუ გაუზრდია. ერთი ლექსი, რომელიც მე მამის საფლავზე წავიკითხე, სანამ ჩაასვენებდნენ კუკოს, ძალიან სიმბოლური ლექსია და იმას წავიკითხავ, ხო ზეპირატეს ერთი მახსოვს. ტირე ქვია ლექსი. შენი ცხოვრება ეგონათ მცირე, ორთარი შუა ჩასმული ტირე. საქონდრისკაცე გლობით და წესით მოგიპირკეთეს სამარის დირე. საცუდროს თვალსაც ეტყობა დაღლა, ახლო მდგარ დიანს ვერამჩნევს ხშირად. და გულგრილობა გრძნობათა დამბლა, ქვეყანას ისე დაუშდა ძვირით. ხო, ამ ლექსებს რო ვკითხულობ, მე ცხონია კიდევაც ჩემი ლექსებზე, ჩემ ლექსებზე გადასვლა სიმართლე. სუნი ქარს მოჰქონდა, სუნი გაფატრული ზებრის ქარს მოჰქონდა რისხვა დამშეული ლომის, დაღამეში ისხმა გმინვის ზარისებრის, გაისმოდა ნიშნად მტაცებელთა ცხომის.
შუდდებოდა ღამე, თავდებოდა ზებრა, იშლებოდა წამი შემზარავი კუდომის, ფარსმო ჰქონდა ლაღად, ისე, ზარი ზებრა, ამაზრდების სუნი, დაცებელთა ცხობის. კოლოფობანა ჩემი ბიოგრაფია, როცა გავა ბოლოში, ვრცელი ტურნე გამოვა კოლოფიდან კოლოფში. ტუალეტი, ოთახი, ლიფტი, კოლოფ მანქანა, სამსახურის კოლოფთან მიმაგორებს ჩქარჩკარა, ცათამ ბჯენა კოლოფში, ტვინ კოლოფა ხალხია, ჩემი არსიც კოლოფა კაბინეტში მარხია, ბოლოს დამაკოლოფებს სასვენიის კოლოფი, მაგრამ კოლოფობანას დაუდგება ბოლოფი. შენი ზეცა მიწისძვრების გვამცნობს გემოს, გიგანტურმა ტალღამ გლეცა უეცარო ფიქრო ჩემო, სტიქიონი იქცა მეხად, უიღბლობა გერგო დიდი, მიწას თავზე დაატეხა ნიაღურები ნუკლეიდის, თლად სოფლიო გიცნობს აწი ცუნამების გლიცინიას, რაც ვიცინეთ ცრევლად გვაწვიმს, რაც ვიტირეთ სიცილია მახსოვრობას დღესაც ერჩის მატობური ბომბის ხმები, რომ დაშუშხა უშრეთ ცეცხში ჰიროსიმას უსმენ. ყოველ გოლოგარს დავიკითხავ წერილი საბიჟეთი. სხვადასხვა მამაჩებს ჰქონდა მგლის ბილეთი. როდესაც ჯარში მოუწია წასვლა, ნუ მეც ესე ვარ, მეც ვერ წავედი ჯარში ნავის დროზე, მაშინ დაართული პერიოდი იყო და ხა მამაჩები რომ ჯარში წასულიყო პროსტო დაიბრიდებოდა. შეიძლება ფიზიკურად შეიძლება გადარჩენილიყო, მაგრამ როგორც ხელოვანი და პოეტი პროსტო დაიბრიდებოდა. რა და ერთმა ძალიან ღვთისმიერმა ქალმა, რომელიც მისი მეგობრის, ბავშვების მეგობრის დედობილი იყო, იმ ქალის სული აცხონოს ღმერთო, ფსიქიატრი იყო ის ქალი პროფესორი, იმა გაუკეთა მგლის ბილეთი, ანუ ეს იყო გიჟის ბილეთი და ამ ბილეთით ვერ წახვიდოდი ჯარში და ვერ მსახურებდი სამსახურში. ანუ შენ თუ ჯარიდან გათავისუფლება გინდოდ, ამ ბილეთით კლემოგედო უკვე სამსახურში წამიგიღებდი. მაგრამ აი მამაჩემი ამაზე წავიდა, იმიტომ რომ უბრალოდ არ განადგურებულიყო შინაგანად როგორც ხელოვანი. ეს ქალი სხვადასხვის ნინა ზახარიანა, გვარი აღარ მახსოვს, იყო ის ადამიანი, რომელსაც კამოს ქუჩაზე, ეხლამდელ უზნაძის ქუჩაზე, ვიცნობდი ამ ქალს კარგად, ეხლარი 23 სკოლა, მაშინ იყო ქალების გიმნაზია. აი ქალების გიმნაზიაში სწავლობდა ეს ქალი და ტერენტი გრანელმა ჩაუსაფრდა ერთხელ და წაუკითხა გაზაფხულის საღამო. მოწონდა, ძალიან ლამაზი გოგო იყო სკოლის პერიოდში. და ტერენტი მომიყვა ეს ისტორია, რომ კაცო არ ვიცოდი ვინ იყო ეს ბომჟივით კაცი, მოდიოდა ბოდიში და ნაჭარბები რო თეთრ პერანგზე ეთყობოდა, მაგრამ იებით ხელში მოდიოდა და ესე მითვალთვალე და მეშინოდაო ვინ არის ეს, ვინ არის. და ბოლოს ესე იგი ერთხელაც გამომიჭირა და მეუბნება, რომ ქალიშვილო შეიძლება ლექსი წაკითხოთ და მომიზუნა გაზაფხულის საღამო. აი ესეთი ქალი იყო ეს ნინა ზახარიანი, რომელმაც მამაჩემს გლის ბილეთი გაუკეთა. წერილი საგიჟეთიდან. როგორც კი ღმერთთან შევა კამათში, აზროვნებაში მიღებ ორიენტს. მარადისობის პანორამაში აზრი საბრალო მონაჭორია. უაზრობა კი რა ვიცი სხვა, წყალი რომ სიკვდილს სისხლზე უსხა, სისუნელეში ბედის რისხვა, ნაჯუკარ დღეთა გაფლანგვის ნუსხა, მე გავაფრინე, კარგად იყავით, ჯანდაბას თურმე მე გავაფრინე, ჩემი ნაბოდვის ხრალი ჭინკვავი, ემატიანის თოგზე გავფინე, ოლოლო ვეღარ მიპოვნით აწი, ჩათვალეთ, ვითომ არც კი შობილ ვარ, თქვენ შორის თითქოს ვიყავი კაცი, თურმე ნუითვით გიჟი ვყოფილ ვარ, დამეთანხმებით როგორც ამაში, ვინც მართალია იყოს დღეგრძელი. ბებია თქვენის, ომის იმის ჩამაში, თქვენს გვერდით დგომა ვეღარ შევძელი. მე გავაფრინე, მე თავში ვიქრის, მე აღარ მაწყობს თქვენი წევრობა, მე აღარ მსურს თქვენ შორის ფიქრი, აზრია გერბა თუნდაც ევროპა, აზია გერბა თუნდაც ევროპა, გისოსებს მიღმა, მიგულეთ ჯერმე, მე გამუძვერი ბრუდე მარწუხებს, ვერც ბოროტება დამაწყვეც ნერვებს, აღარ სიკეთის დარდი მაწუხებს, ტყუილად ეძებ აქ გულის ნადებს, გამონათქვამთა წეწვა ჩხრეკვაში, წმინდა აზრები ლომბარდში ჩავდე ჩემი გისოსი ჰიპოთეკაში, ეს განსაცდელი დარდად გეყოფათ. ეს განსაცდელი დარდად გეყოფათ, ჩემს სიმშვიდეში მხოლოდ ბრაზია, მე ვეღარ ვხედავ თქვენში მეგობარს, თხოვთ ჩამიტაროთ ევთანაზია. აი ესეთი იყო მამაჩემის ლექსები.
მე შევეცადე რომ საუკეთესო წარმოედგინა შედარებით რაც მოვასწავლე მოკლებელი უჩი. ახლა ფაქტიურად ხო აი ერთი ლექსი რომელიც აი ამ კლებულშია იმდენად რაღაცნაირი ლექსია აი ატარა ლექსია ძალიან მიდევრის წაგიკითხოთ რა და მე გადავალ ჩემ სუერტორ სამბლეკ შემოთავაზე. გულგასელილი იამის ხარი ნესპრესავი გიბრუნებს ტუშებს სადაც სარდაფში ქვითინებს თარი და კაეშანი ატყვია ქუჩებს წუხრი გვიწყობდა ღამის რვიანებს ჭრიდით დღეებით თეთრი დუზებით დღეს კი ის კაცი დაიგვიანებს დიდი ოცნების ლურჯი ყუზებით გული ბუდიდან არა მომხდარა აწაქცეულა თოში ჩამოვა უბრალოდ დიდი არა მომხდარა ბოლბეთი ხელში მოკვდა მხატვარი გაქრა ძლიერ და ფერთა წერალი და გულს მისერავს ფიქრთა ქაოსი მან გააცოცხლა სხირთა ჩქერალით კოლხის სული და სუნთქვა ტაოსი ახლა ფრესკა და ნახატარი გვასმინა ღრუბელს თეთრი გალობა დადით ტილოებს შერჩა მხატვარი ვით უკვდავების განდუალობა ქვეყნის ტკივილი ფუნჯით ატარა მაგრამ სიკვდილი არის უხათრო მე მეცოდება განა მხატვარი მემებრალი და ქუჩა უმხატვარი. შეიძლება დაუბეჭდია სამბე ადრე დროშაში და რაღაცებში მეშნებოდა რაღაც ჟურნალებში შეიძლება იგი სამბე იყო არის აშკარად დაკიდებული ხო აი ეს იგი ვეც აბოვიდე 1 2 3 ცალი даже ერთზე რაღაცა წარწერები ამას არავას გადავდებ 3 ცალი ციგნია და ნურავი ნუ მიცხეს მაგრამ სამ ადამიანს და ვაჩუქო ამ დარბაში ვიზი ვინც ყავს გადაწყვეტილი ხო და ნურავი ნუ მიცხენ რა თუ ბევრი აღარ აქვს სასახლე დავჭაშულ 4 ფუტზე ბოლოს ეს ლექსი მინდა მიუძღვნა ჩემს მეგობარს უმფროს კოლეგას არტისტ და ფანტასტიკურ მუსიკოს შალვა გალაგოს რომელიც დღეს გვიფორმებს ჰაეროვანი ლექსი ხავსის ჭაობში იფეთქა ია მზის კედლერწამი აზი და სუსტი საუდაბნო ქარები ქრიან ზევ არიდე ტაროსი გუშტი ბზუალა ხოჭო გუტგუტებს იქვე პეპელას მტვერი ასვიდა ფრთაზე წვიმაბს გარედად იწველის სიტყვებს ხმაურ შრიალით მიიწევს ბარზე ესალმუნება სიოთა ქარგა ნაფეხურებში მთლებარე ჭიებს წყარო დიდინებს მეტადრე კარგად უხვად აფკურებს მეზობელ იებს შორიდან ყვამლის ჩუქურთმა ყვავის კვირიონს ფუტკრის ალმური ეცა დიდრულ სიშავით ამაყი ყვავი აბურძგნილ ბუმბულს ისკარტით კეცავს ციდან იღურება ღრუბელთა შხაპი ცვრიან ნიღბებად ფერფთალობს დიმა საუკუნეთა გადაბმის ძაფი უსასრულობის მარაოდ შლიმა ტყეთა კასკადებს აკოჩრავს ნამი ჭოდის კივილში ისმის ვედრება ხორბლის თავთავთა რითმული ჩქამი რაღაც საკრალურ ქოროს ედრება აკიაფებულ ჩირაღდანებად ჩრდილთა ნაპრალნი ილაკრებიან ფიჩთა ნაცრემლარ ოქროს ქარვებად სხარტი მერცხლები მათში კრთებიან ხავსის აკვნიდან აიჭრა ია მზისკენ კოკრები აზი და სუსტი მოუსავლეთის ქარები ქრიან მზევ არიდე ტაროსი გუშტი. შეძახილი საავადგომო მოშანს როგორც მინარეთი ან და მაიას პირამიდა ან სატურნის ხულახუფი ბალერინის პაჩკის დარი მოშანს ვით პოსეოდი ტესპოსეიდონი აღმართული მდინარიდან დედამიწის თლილი ღერძი
ორბიტათა მონაგარი. მოშანს ნაღმზე გაწოლილი ამ პლანეტის ცხელი ბირთვი. აფეთქდება დაბადებად სხვა სიცოცხლის კონსტრუქცია, ჩაყინული უკუდავებად ორგანიზმთა ჯარი კირქვის. აპოკალიპტურად დავსდებ, სამყარო ხომ მოხუცია. მზისხივებში ირუჯება გალაქტიკის ოაზისი, როგორც აპკი საქალწულე ოზონის შრეკ გახეთქილი არსებობის საიდუმლო ეს ღიმილი მონალიზის მოშანს სახე შემოქმედის ბარდეკლისგან დაჩეხილი. კუბოების ლეგიონებს კუჩი იტევს მიწის ფაშვი, სარკოფაგებში მუმიებს ეონების სიზმრად ღალავს და ბეთლემში მოვლენილი ხარები და ქმნილი ბავშვი თვისი მეორედ მოვლენით არმაგედონს გადაფარავს. ლოცვამ მტკვარს. მტკვარი ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს. ჩვენი ვენები უერთდება ამ მდინარეს. მე არ მინდა არტერიებში ინფექცია, მე არ მინდა ძარღვებში ინერცია. მტკვარი ჩვენი მომავლისა მიეც თაობებს. ჩემი თვალები ბანაობენ ამ მდინარეში, ჩემი გული ფეთკავს ამ მდინარესთან. მე არ მინდა გამისკდეს გული, მე არ მინდა დამევსოს თვალი. მტკვარი ჩვენი იმედისა სტერილურ იქნეს. ჩემი გენები მიკრონავებია ამ წყალში, ჩემი სუნთქვა ქარიშხალი ამ წყალზედ. მე არ მინდა შემელახოს გენეტიკა, მე არ მინდა შემიწყდეს სუნთქვა. მტკვარი ჩვენი ხსოვნისა მარად ჯამიერ. ჩემი ისტორია მდინარე, ჩემი ფიქრები უწყვეტი ჯაჭვია, ჩემი წარმოშობა, ჩემი წყალი და ტალღა. მე არ მინდა წარმოშობის დაკარგვა, მე არ მინდა ვიცურაო მტკვარში და წყალი იყოს ანკარა ვით ანგელოს და ცრემლი თაკარა და ტალღა იყოს ძლიერი ვით მეტეორი ქორი. მტკვარი ჩვენი ზეახსვლისა ღვთის წილ, ჩემი ღმერთი ხომ წყალია, როგორც ხორცი და სისხლი, ჩემი ფილტვები კოსმოსია, დაჩუტული ალქნებით, მე მინდა გავშალო, გავბერო იალქნები და მინდა შევსვა პეშვით ეს წყალი, ეს ქარი, ეს სისხლი, მინდა დავიხჩო თავი მტკვარში, როცა მიწაზე ადგილი აღარ დარჩება ჩემთვის და მინდა მტკვარი იყოს მტკნარი და მინდა თევზი როგორც გეზი და გავდეს თევზი უფალს. მაჩუკეთ მტკვარი სუფთა და მყარი, იყოს ის ჩემთვის რუბიკონი და ზღვარი. მტკვარი ჩვენი არსობისა პური თვალთან ნაყოფისა მომეც ჩვენ დღეს. ზღვაო მამაო ოკეანეთ. დავწნარდით მე მგონი ყველანი ხო? პრინციპში ერთი ლექსი შეიძლება და დავამთავრებ ლექსებით გავაკეთოთ. აი ბოლო ლექსს ამიგითხავი. ლექს ქვია იყავი. როცა არახარ ფრინველი ვერ იფრენ, როცა არახარ თევზი წყალში ვერ ისუნთქებ, როცა არახარ ცხოველი ჯუნგლებსა და ტყეებში ვერ გაძლებ, როცა არახარ ქვეწარმავალი რეალურად ვერ დაგესხავ, როცა არახარ წერი ხრიჭოში ვერ გაძოლები, როცა არახარ რეპტილია დინოზავრეთა ვერ გაიგივდები და როცა არახარ ბაყაყი ვერ იყიდებ, როცა არახარ ფუტკარი თაფს ვერ გააკეთებ, როცა არახარ მიმინო ქვეყანას ვერ გადმოხედავ ზემოდან, როცა არახარ ყალია ხტუნვა ხტუნით ვერ გაიქცევი, როცა არახარ დელფინი ადამიანი ვერ გეყარება, როცა არახარ ირემი ვერ იქორმოდებ და როცა არახარ ყვავილი ოთახს ვერ დამშველებ, როცა არახარ ტრიპტიხი მირონი არ გადმოგივა, როცა არახარ ტაძარი არ დაკურთხებენ, როცა არახარ პეპე და სამი დღე არ ვიწერია, როცა არახარ მდინარე კალაპოც ვერ შეიცვლი, როცა არახარ გუბურა ვერ წამოშრები და როცა არახარ ოქრო დაჟანგდები, როცა არახარ ერგო არც დათნები, როცა არახარ ხორბალი ყურად ვერ იქცევი, როცა არახარ ქარქაში ხანჯალს ვერ უმასპინძლებ, როცა არახარ კომპასი გზას ვერავის გაუკვლევ, როცა არახარ მტვერი ვერ დაგროვდები და როცა არახარ დედა შვილი არ გეყოლება, როცა არახარ мама შვილს ვერ გააკეთებ, როცა არახარ სისხლი ძაღლებში ვერ იხეტიალებ, როცა არახარ ძუნცი შენზე ვერ ჩამოშდებიან, როცა არახარ ძუნცი გაიღებ, როცა არახარ კვალი არც დარჩები და როცა არახარ ნივთი ადგილიც არ გეკნება, როცა არახარ ტვირთი არავის დაამძიმებ, როცა არახარ სახლი ვერავინ შემოვა შენში, როცა არახარ დახლი არავინ დაგეკნდობა, როცა არახარ ხერხი ვერაფერს გაჭრები, როცა არახარ კვერცხი შიგნიდან ვერ გატყდები და როცა არახარ სოკო კიდა ფესვები, როცა არახარ ლოკო ძმაში არ ჩაგდებენ, როცა არახარ გული ვერ იფერკებ, როცა არახარ ხმული ვერ წაყვავილებ, როცა არახარ ქალი ვერ წამოვარდები, როცა არახარ სხვარი ვერ გადაგლახავენ და როცა არახარ სეტყვა
არავის ამკენთავს. როცა არ ახარ წვიმა, არც გადაიღებ. როცა არ ახარ თოვლი, თეთრი ვერ იქნები. როცა არ ახარ თოვლი, ვერც გამრავლდები. როცა არ ახარ ნეხვი, არ ყარხარ. როცა არ ახარ ჭი, არ გაისრისები და როცა არ ახარ ვაშლი, არ აცნუნებ. როცა არ ახარ ფაშვი, არ ამოვისები. როცა არ ახარ სხივი, ვერ გაანათებ. როცა არ ახარ ქვა, საუბრებს ვერ გაუძლებ. როცა არ ახარ ზღვა, არ სახელდები. როცა არ ახარ კითხვა, არ დაისრები და როცა არ ახარ ნეკნი, ღმერთს ვერ დააინტერესებ. როცა არ ახარ თვინი, ვერ ციაზროლებ. როცა არ ახარ ჰიმნი, არ შეკატენია მასებს. როცა არ ახარ ყვარი ჩამდანდები, როცა არ ახარ დარე აკეთდები, როცა არ ახარ ხურდა, არც დაგაბრუნებენ. ხო და იყავი ხურდა რომ დაგაბრუნონ, იყავი ყვარი რომ აგანთონ, იყავი კითხვა რომ დაგსვან, იყავი ზღვა რომ აღელდე, იყავი ტაძარი რომ დაკურთხო, იყავი ფრინველი რომ იფრინო, იყავი ხერხი რომ გაჭრა, იყავი მიმინო რომ აკონტროლო, იყავი კარკაში რომ უმასპინძლო, იყავი კომლი რომ გამრავლდე და იყავი პოეტი რომ გიყვარდეს, იყავი სულ. გადმოგა დიდი მადლობა. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად ციერ და უმნიშვნელო ინციდენტისა, მე მაინც ძალიან მადლობელი ვარ კიდევ ერთხელ აი მოძრაობის ამ ორგანიზაციის, რომელიც თავიდან მადლობა რომ მოვიხადე. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ არავის წენლება არ მინდოდა და ეხლა თუ კი სურვილი იქნება, რომ ჩვენ ფილმებს შევხედოთ, შევხედოთ ამ ფილმებს. ეს ფილმები არის არტ ჯგუფ სტიგმატის ბოლო პერიოდის ნამუშევრები და დღეს იქნება წარმოდგენილი ასევე ჩემი მეგობრის, დამოუკიდებელი მხატვრისა და არტისტის ნინო ლომაძის ორი მინი ფილმი. მე ვარჩევდი რომ დავიწყოთ ნინოს ფილმებიდან, რადგან ისინი მოკლეა შედარებით და ჯერ ნინოს ფილმები გავუშვათ და მერე თუ განწყობა დაგვრჩება ერთ ორ ჩემ ფილმსაც შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა. Bundo. Nino. ერთ ფილმს ვია ჰერბარიუმი და მეორე სახელი შეფასება. ასფალტის ბაღი და ჰერბარიუმი. აი რომელიც პირველი გაიხსნება, ესე როგორც ინებებს კომპიუტერი. ა დის ერთია? ა მაშინ ჯერ ეს გავუშვათ. ჰერბარიუმი. გაჭედა ახლა ეს.
მშვენიერია ყველა. ყოველთვის ის მშვენიერია. ყოველ შემთხვევაში ცუდი არ არის. Thank you.